Sachkhere's municipality Gamgeoba, სოფელ Perevში, მცხოვრები ქალებისა და მათი ოჯახების პრობლემების განხილვის მიზნით, საკონსულტაციო შეხვედრა გაიმართა. Შეხვედრაზე 10 кейსი იქნა განხილული, რომელიც სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ გადამოწმების შედეგად კონკრეტული ოჯახებისთვის სოციალური შემწეობის მოხსნის შემთხვევებს ასახავდა. Შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებმა სოციალური მომსახურების სააგენტოსა და ბენეფიციარებთან ერთად პრობლემების გადაჭრის გზებზე იმსჯელეს. Ბენეფიციარები შერჩეული იყვნენ პერევიდან. Ძალიან მკაცრად დგას აღნიშნულ სოფელში სოციალური დახმარების დანიშნვის პრობლემები. Ფაქტიურად ის კანონი, რომლის საფუძველზეც სოციალურად დაუცველთა დახმარების დროს განსაზღვრელი იქნებოდა შემოსავალი და არაქონება, ასევე არ მიენიჭებოდა აგენტის სუბიექტურას ყურადღება და რაც დიდი მეცხვაძლევდა იმისას, რომ უფრო მეტი ბენეფიციარი იქნებოდა ამ დახმარების მიმღები, ფაქტიურად მივიღეთ ისეთი რეალობა, რომ კიდევ უფრო მეტ ბენეფიციარს მოეხსნა აღნიშნული დახმარება. Ამასთანავე აღნიშნავ, რომ პერევი არის ოკუპირებული ზონა, მოსახლეობის ძირითადი შემოსავლის წყარო იყო მესაქონლეობა, მაგრამ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ პერევის მოსახლეობა მოექცა იზოლაციაში, რამე თუ ის საძოვრები, რომლიდანაც ეზიდებოდნენ საძოვარს, მოხდა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. Მოსახლეობა ვეღარ სარგებლობს ამ საძოვრით, მოსახლეობას ემუქრება დაცლა. Შეხვედრა ერთი ფანჯრის პრინციპით წარიმართა და მასში მუნიციპალიტეტის გამგებელი მალხას ბაზაძე, გამგებლის მოადგილე ოთარომიაძე, ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ელენე რუსეცკაია, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სტუდენტთა სოციალური ხელშეწყობის სამართველოს მთავარი სპეციალისტი ეკა გვარამია, სოციალური მომსახურების სააგენტოს საჩხერის განყოფილების უფროსი ნინო მაჭარაშვილი და სხვა უწყობების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. Тенденциური იყო ქულების გაზრდა, ფაქტიურად ბენეფიციარებს, რომლებსაც ჰქონდათ უფრო დაბალი ქულა, დღეს აქვს უფრო მაღალი ქულა. Და ჩვენ ვფიქრობთ, რა და მე მგონი ბევრი აქ არამარტო ბენეფიციარი, რამაც საჯარო პირი გვეთანხმება იმაში, რომ სისტემურად არის პრობლემა და უნდა რაღაცები გადაიხედოს, ამიტომ ჭიდრო თანამშრომლობა არის საჯარო. ჯანდაცვის სამინისტროსთან და პროგრამების შემუშავების დროს აუცილებლად გასათვალისწინებელი არის ეს პრობლემები. ჩვენ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში დღეს პერევზე, პერევის პრობლემებზე. ამიტომ შეიძლება რომ რაღაცა ქულები ამ ადამიანებს კიდევ უფრო დაეწიოს იმის გამო, რომ არც თუ ისე ბევრი ადამიანი მის საერთოდ დარჩა ამ ადგილას და აგრძელებს ცხოვრებას ძალიან მძიმე პირობებში და იქნება პოლიტიკის დონეზე ეს აუცილებლად იყოს გათვალისწინებული. Sachkhere's municipality ეს მსგავსი შინაარსის რიგით მეორე შეხვედრაა. Აღნიშნული პროექტი გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ ქალთა საინფორმაციო ცენტრთან და ფოტასოსთან პარტნიორობით ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით ხორციელდება.